ძალიან ბევრი წერილი მოვიდა ამერიკის კონგრესიდან, მაგრამ დღევანდელი წერილი სენატორი ბიჩის და სენატორ შახინის ძალიან ძიმე საბრალდება გასხვა ივანიშვილის რეჟიმისთვის. ეს არის ორი ძალიან ცნობილი, ძალიან წესიერი, ძალიან დიდი ავტორიტეტის მქონე საერთაშორისო არენაზე ამერიკელი პოლიტიკური მოღვაწე, რომელმაც ზუსტი დიაგნოზი დაუსვეს იმას, თუ რა ხდება საქართველოში. ისინი იხსენებენ სიამაყით, რომ ისინი იყვნენ დამკვირვებლები 2012 წლის არჩევნებზე და იხსენებენ, როგორ დემოკრატიულად ჩავატარებ ეს არჩევნები და როგორ დემოკრატიულად გადავაპარე ხელისუფლება და შემდეგ ლაპარაკობენ იმ რეპრესიებზე, იმ უსამართლობაზე, რომელიც ხდება ახლა. ახლა ამაზე რაღაც იქნება ივანიშვილის გოშიები, რომ ესეც ვიღაცა მოისყიდა, ესეც ვიღაცის ლობისტი არიან. პრაქტიკულად საქართველო კარგავს ამერიკის შეერთებულ შტატების ხარდაჭერას. ამ ხარდაჭერის შედეგად გადარჩა ქართული სახელმწიფო უბრალოდ 2008 წელს. ჩვენ არ შეგვიძლია ამის დაშვება. ამიტომ საერთაშორისო თანამეგობრობა არის ჩვენ მხარეს, ივანიშვილი ბოლომდე გაკოტრებულია, მაგრამ დანარჩენი ყველაფერი არის ქართველი ხალხის გასაკეთებელი, ჩვენი თავგანწირვით, ჩვენი ორგანიზებულობით, ჩვენი ერთათხოვნით, ჩვენ აუცილებლად ბოლომდე მიუღავთ საქართველოს გამარჯვების და გამოსვლის საქმეს. ყველაფერი კარგად იქნება, საქართველოში აუცილებლად გატარდება.